საქართველოს ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობის ფარგლებში 2020-ში აქტიურია და მიკრო და მცირე საშუალო ბიზნესებისთვის საბანკო პროდუქტების მიღმა ინფორმირებული განვითარებისთვის სამუშაო შეხვედრებსაც აორგანიზებს. ერთ-ერთი ასეთი იმ კომპანიის წარმომადგენლებთან გაიმართება, რომლებიც ისეთ მასშტაბურ პლატფორმებს, როგორიც არის Amazon, eBay, Etsy წარმატებით ვაჭრობენ. მიზანი ცხადია სტარტაპებისთვის გამოცდილების გაზიარება, საიმისოდ რომ სხვა საერთაშორისო პლატფორმებზე საკუთარი პროდუქციის განთავსება მათაც შეძლო. ამ ყველაფერს უფრომეც გიორგი არულაძე, საქართველოს საბანკო მცირე და საშუალო ბიზნესის გაყიდვების დეპარტამენტის დირექტორი და ლევან მოლაშვილი Amazon Export Hub-ის თანადამფუძნებელი მოგყვებიან. მოგესალმებით, მადლობა ამის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ გიორგი, ჯერ თქვენგან დავიწყებ იდეის შესახებ გითხარით და მიზანზე, როგორ შეიძლება რომ ამან იმოქმედოს იმ სტარტაპებისათვის და ვინ შეარჩიეთ მათთვის ინფორმაციის გამზიარებლად, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, როცა გამოცდილების გასაზიარებლად სხვადასხვა ადამიანები იქნებიან ამ შეხვედრაზე შეკრებილები. მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. დავაზუსტებ, რომ მხოლოდ სტარტაპებს არ ეხება აღნიშნული პროექტი, იმიტომ რომ უკვე არსებული ჩამოყალიბებული კომპანიებისთვისაც ახალი ბაზრების მოძიების საკმაოდ კარგი საშუალებაა. ორი მიზეზი ქონდა მთავარი, რატომაც დავინტერესდით ამ თემატიკით. პირველი არის უფრო მაკროეკონომიკური, ანუ ქვეყნის მასშტაბით რა მნიშვნელობა აქვს ექსპორტს. თქვენ გადაცემაშიც აი ბოლო ორი დღეა აქტიურად ექსპორტზე მიდის საუბარი და ხედავთ, რომ ექსპორტი იზრდება, მაგრამ იქ სტრუქტურაში გვაქვს გარკვეული გამოწვევები რეექსპორტთან დაკავშირებით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ აი მსოფლიოში ამ მზარდი გლობალიზაციის პირობებში, როცა მსოფლიო ექსპორტმა დაახლოებით 22 ტრილიონ დოლარს მიაღწია, ჩვენ ქვეყანასაც აქვს რაღაც ამ ნამსხვრიდან თავისი პორციის აღების საშუალება. თუმცა ამაში უნდა ჩაერთონ არამარტო რაღაც ცხვილი კომპანიები, რომელსაც რაღაც თავის განყოფილებები აქვთ ექსპორტის, არამედ საშუალო და მცირე მეწარმეებსაც შეუძლიათ აქ რაღაც მონაცლეობის მიღება. სწორედ ამიტომ მოვიწვიეთ ის პრაქტიკოსები, ვინც ვიპოვეთ საქართველოში, რომლებსაც აქვთ ეს გამოცდილება ამ საერთაშორისო პლატფორმებზე ვაჭრობენ, სადაც მცირე და საშუალო კომპანიებსაც შეუძლიათ პირდაპირ წარადგინონ თავისი პროდუქცია, წარუდგინონ მომხმარებელს, ამისთვის რაღაც ნაბიჯები უნდა გადადგან და სწორედ ხვალინო ფორუმზე მაგ ნაბიჯებზე იქნება საუბარი, როგორ შეიძლება დაძლიო რაღაც ცალკეული ეტაპები წარმატებულად იმისთვის, რომ შემდგომ წარმატებულად გაყიდო შენი პროდუქციაც. რამდენად არის ქართული ბიზნესისათვის არასტაბილური გაყიდვის თუნდაც შესაძლებლობა, როგორიც არის ამ საერთაშორისო პლატფორმებზე, საინტერესო თუ არის გამოხმაურება, დარეგისტრირების შესაძლებლობა ამ ონისიებად, როგორც იყო ნებისმიერ ბიზნესს ჰქონდა, რამდენად იყო გამოხმაურება და მათთვის რამდენად აღმოჩნდა პერსპექტივა დანახული ამ შესაძლებლობიდან? საკმაოდ დიდი ინტერესი იქნა გამოჩენილი, ხვალ ტარდება ფორუმი და გუშინ უკვე დაიხურა რეგისტრაცია სურვილთა დიდი რაოდენობიდან გამომდინარე. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ შეიძლება გაგრძელებაც მოყვეს ამ ღონისძიებებს, უკვე რეგიონებში ჩავატაროთ, ანუ ხვალინდელი ღონისძიება გვაჩვენებს მაგის საჭიროებას და ნათელია, რომ ბაზარს აქვს უკვე ეს ინტერესი და მსოფლიოში ეს ონლაინ ვაჭრობის ბუმიც უკვე ჩვენ საქართველოს ბაზარზეც იგრძნობა. მე მგონი ჩვენ მივეჩვიოთ, რომ მაღაზიაში წასვლის ნაცვლად შეგვიძლია რომ სახში კომპიუტერიდან რაღაცა სასურველი ნივთი უკვე გავსვლათ მივიღოთ. ერთ-ერთი ასეთი, ვინც ამ გამოძიების გამოცდილების გაზიარებისთვის იქნება ხელმძღვანელი ამ ფორუმზე, ეს არის Amazon Export Hub. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ ლევან, რა სჭირდება კომპანიას იმისათვის, რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენოს? არის თუ არა თქვა ბარიერები, რომლის გადალახვისთვისაც კომპანია უნდა მოემზადოს? თუ ეს არის უბრალოდ ცნობიერების ამაღლება იმით, რომ ეს შანსი შეიძლება ნებისმიერმა გამოიყენოს? მოგესალმებით. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, პირველში ალბათ განსაკუთრებული მოთხოვნები ამ კუთხით არ გვაქვს. თავარი ადამიანს ჰქონდეს გარკვეული იდეა ან გარკვეული სტარტაპი, რომელიც შემდგომში შეიძლება გავიდეს გლობალურ ბაზარზე. ალბათ თქვენს კითხვას რო დაუბრუნდეთ, უფრო მეტად ეს ციფრული წიგნიერების მხრივ იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანებისათვის, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა ციფრული წიგნიერების ამაღლების კუთხით. გამომდინარე იქიდან, რომ გლობალური ბაზარი ადამიანებს აძლევს საშუალებას, რომ მივაჭრონ ყოველგვარი შეზღუდვებისა და საზღვრების გარეშე, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა ნებისმიერი ადამიანისათვის, ვისაც აქვს გარკვეული იდეა, გარკვეული სტარტაპი და უნდა რომ გაუდეს გლობალურ ბაზარზე. ამ ფორუმში მონაწილეობა და ამ ფორუმიდან ინფორმაციის მიღება რამდენად აღმოჩნდება საკმარისი, იმისათვის რომ ერთ დღეში ამ ადამიანებმა მიიღონ ის ინფორმაცია, რომ დამოუკიდებლად შეძლონ უკვე მართონ ასეთი, ვთქვათ, ასეთ ქსელებში საკუთარ პროდუქციის განთავსების და შემდეგ რეალიზების შესაძლებლობა. ერთი დღე ნამდვილად არ გახლავთ საკმარისი. პირველი ეს გახლავთ უბრალოდ
საინფორმაციო შეხვედრამ. Თუმცა ამის შემდეგ იქ შემდგომ იქნება უკვე პრაქტიკული ვორკშოპი, სადაც ჩვენს მონაწილეებთან ერთად პრაქტიკულად გავულით ყველაფერს და ძალიან კარგი მოთხოვნა იყო თვითონ თქვა საქართველოს ბანკთან ერთად, რომ ჩვენ მუშაობთ კონკრეტულ პრაქტიკულ შედეგებზე. ეს არ გახავთ უბრალოდ თეორიული, ესე ვთქვა, რეალურად პრაქტიკულ შედეგებზე გვინდა გავიდეთ. გვინდათ გაიხსნას მაღაზიები Etsy-ის პლატფორმაზე, პროდუქცია ასევე გავიდეს Amazon-ის პლატფორმაზე, eBay-ზე და ასე შემდეგ. ანუ ადამიანებს პრაქტიკულად შეიძლება გახსნან მაღაზიები, ისწავლონ მართვა და ფიქრობ ამის შემდეგ უკვე თავადაც შეძლებენ პრაქტიკული ნაბიჯების გატარება. ამ შემთხვევაში დამატებით თქვა კადრების გადამზადება, მომზადება დაჭირდებათ თუ არა, მათ ეს შესაძლებელია ის რომ არსებული რესურსით, იმ ადამიანის რესურსით, რომელსაც ეს მცირე თქვა საწარმოები იქნება თუ სტარტაპები იქნება, რომელსაც არ აქვს ფუფუნება რომ რაღაცა გააფართოვონ თავიანთი თქვა დასაქმების სფერო, თვითონ მოახერხონ ამ ყველაფრის უზრუნველყოფა. იცით თითოეული ესეთი პლატფორმა, როგორიც არის თუნდაც Etsy, eBay, ან თუნდაც Amazon-ი გარკვეულწილად შექმნილი გახლავთ კონკრეტულად ინდივიდუალური ადამიანებისათვის, განსაკუთრებით Etsy, ხელოვანი ადამიანებისათვის, რომელთაც არ მოეთხოვებათ ძალიან დიდი ცოდნა. თავარი უბრალოდ მინიმალური ნაბიჯების გადადგმა და მინიმალური დონე იმისათვის, რათა ამ ადამიანს მინიმალური კომპიუტერული უნარები, რათა ადამიანმა შეძლოს მუშაობა ამ კუთხით. ფიქრობ, რომ თუ კი პირველ ნაბიჯებს გადადგავთ, ეს საკმაოდ მარტივი იქნება და არანაირი დამატებითი კადრები ადამიანს არ დაჭირდება. შეიძლება დაჭირდეს იმ შემთხვევაში, თუ კი უკვე მისი ბიზნესი იქნება წარმატებული, თუ კი მისი პროდუქცია ძალიან ბევრი იყიდება და უკვე ტექნიკურად უკვე დაჭირდება დამხმარე ადამიანი. თუმცა ფიქრობ, რომ თითოეული ადამიანი, რომელსაც აქვს მინიმალური კომპიუტერული უნარები, ამ ყოველივეს ძალიან მარტივად ჩვენთან ერთად ძალიან მარტივად გაართმევს თავს. დღეს არის თუ არა ეს წარმატებული მაგალითები, რომლებიც კონკრეტულ თქვა პროდუქციის განთავსებას და უკვე სტაბილურ გაყიდვებს აჩვენებენ საქართველოსთან, რომელიც თქვა შეიძლება იყოს მათთვის გასაზიარებელი. დღეს ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისათვის. გახლავთ უამრავი წარმატებული მაგალითი. წარმატებული მაგალითები გახლავთ Etsy-ზეც, წარმატებული მაგალითები გახლავთ eBay-ზეც, Amazon-ზეც. უბრალოდ ქართული e-commerce ბაზრის ერთ-ერთი პრობლემა გახლავთ, რომ არის ნაკლები კომუნიკაცია თვითონ ესე ვთქვა. და სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფორუმი განსაკუთრებით ამ კუთხით, რომ მოხდება შიდა კომუნიკაცია, მოხდება წარმატებული მაგალითების ჩვენება თვითონ და მოხდება გამოცდილების გაზიარება. არიან ადამიანები, რომლებიც საკმაოდ წარმატებას აღწევენ საქართველოდან, ყიდიან თავიანთ პროდუქციას, ყიდიან სხვადასხვა პროდუქციას თუნდაც dropshipping-ის მოდელით და ასე შემდეგ, თუმცა არ არის ინფორმაციის გაცვლა. აი ინფორმაციის გაცვლა შეიძლება ეს იქნება უნიშნულოსი კომპონენტი, რომელსაც გადავცემთ საზოგადოებას და ვფიქრობ, რომ ეს იქნება გარკვეულწილად ესე ვთქვათ, ახალი მუხტის და ახალი ძალის მიმცემი ადამიანებისათვის, რათა e-commerce-ის კუთხით დაკავდნენ ახალი საქმიანობა. აი ამ შესაძლებლობას კი საქართველოს ბანკი უზრუნველყოფს, მათ შორის ხვალინდელი შეხვედრით. რა ფორმით გაგრძელდება? თქვენ არ გახსენებთ ხოლმე ერთჯერადი აქტივობები ასეთ ნაწილს. რა ფორმით გაგრძელდება ამ ბიზნესების მხარდაჭერა, ამ მიმართულებით მხარდაჭერა და რა შეიძლება გახდეს უკვე ბანკისათვის გეგმის ნაწილი, რომელიც ამ მიმართულებით ექსპორტის ნაწილში ბიზნესებს დახმარებას გაუწევს და მეორე მხრივ ეს იქნება საერთო ეკონომიკის გაძლიერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. თვითონ ამ ღონისძიებას რო ვისაუბროთ, ეს არ იქნება მხოლოდ აზრების გაზიარება, ანუ აქ რაც მიწოდების ჯაჭვს ვაჩვენებთ ჩვენ, თუ როგორ შეიძლება დარეგისტრირდეს, შემდგომ თუ შენ პროდუქციას გამოიწერენ, რა კომპანიამ შეიძლება უზრუნველყოს ამ პროდუქციის წაღება, ადგილზე განთავსება, ამერიკაში საწყობის შექმნა, თუ ფოსტით გადაადგილება და ასე შემდეგ. ანუ კლიენტი ჯაჭვი იქნება, ანუ შეკვეთიდან მოხარებლამდე მიტანად, რაც თავისთავად უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და არ არის რაღაც ფრაგმენტური მხოლოდ ის როგორ დავრეგისტრირდეთ eBay-ზე. თვითონ ღონისძიებაზე როგორც თქვი, ფიქრობთ რომ რეგიონებში ჩავატარებთ, იმიტომ რომ იქაც არის გარკვეული დაინტერესება და გავშლით უფრო არეალს და შემდგომში ამის განვითარება იქნება ელექტრონულ პლატფორმებზე, ანუ ონლაინ სწავლების გარკვეული ელემენტების ჩადება, რომელიც უფრო გაამრავალფეროვნებს და ახლა რასაც ვერ მოვასწრებთ ყველაფერს 2 საათში და 4 საათში რომ აუხსნათ, იქ უფრო დეტალურად იქნება განუცემული და ფართო აუდიტორია შევძლებთ რომ გაუზიაროთ. იმ პორტფოლიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოს ბანკს აქვს, თვითონ ბიზნესი რამდენად აქტიური არის ასეთი ტიპის პროდუქციის შექმნაზე და რამდენად არის ასეთი ბიზნესები, თქვათ, განვითარებაზე ორიენტირებული. Ну, ყოველ შემთხვევაში თქვენი ურთიერთობიდან გამომდინარე, განვითარების ნაწილში უნდა ხედავდეთ ალბათ, რისთვის იყენებენ ისინი დამატებით, თქვათ, ინვესტიციებს. იცით რა არის, ანუ შესაძლებლობები ხო უსაზღვროა და შესაბამისად ის თუ რომელი ბიზნესი შეძლებს აი ამ ახალი მოდელის თავის ბიზნესში ინტეგრაციას ჯერჯერობით უცნობია. ამიტომ ყველამ უნდა სადოს გაიგოს ეს ინფორმაცია და რაღაცნაირად მოარგოს თავის ბიზნესს. რა ანუ ფიქრობთ რომ ბიზნესების 80% შეუძლია გარკვეულწილად ეს გამოიყენოს როგორც თავის რეალიზაციის გაზდის საშუალება. იმიტომ რომ ადრე თუ მხოლოდ კომპანიები არსებობდა გლობალური და ტრანსნაციონალური, ეხლა თვითონ პროდუქტი შეიძლება იმდენად საინტერესო იყოს აქ შექმნილი თუნდაც რაღაც სუვენირი იქნება ან ქართული ელემენტების რაღაც და გალამაზებული რაღაც ნივთი შეიძლება იაპონიაში და ამერიკაში უდიდესი პოპულარობით სარგებლობდეს.
ამიტომ ანუ არავინ არ უნდა შეიზღუდოს თავი მხოლოდ საქართველოს ბაზრით, ან მხოლოდ იმაზე ფიქრით, რომ იცი რა, ეს მხოლოდ საქართველოსში არის საინტერესო და საქართველოს ჩამოსულა ტურისტი. ანუ ეს ფულის პარტნიორი, რომელთანაც რაღაცა უწყვეტით გაფიცოდების. მე რა იქ მის რაღაც იმაში იმ პარტნიორის დიდ სიაში პროდუქციის. იმედია დაინტერესება იქნება საკმაოდ დღეს დიდ ხოთაშერ ძალიან ბევრ ქართულ დამწყებ ბიზნესზე უყვებოდით, რომლებიც მსგავსი ტიპის პროდუქტს აწარმოებენ და იმედია რომ მათი მხრიდანაც იქნება დაინტერესება და დიდი სიამოვნებით მოყვებით უკვე შედეგებს, როცა ისინი ამ პლატფორმის გამოყენებით მოახერხებენ და სხვადასხვა ბაზრებს მიაწვდიან საკუთარ პროდუქტებს. წარმატებას გისურვებთ. მადლობა იმისთვის რომ მიყავით ჩვენთან ერთად. საქმეთელის ეთერში გიორგი არველაძე, საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის გაყიდვების დეპარტამენტის დირექტორს და ლევან მოლაშვილს, Amazon Export Hub-ის თანადამფუძნებელს მასპინძლობდით.